უპრეცედენტო ინვესტიცია ენერგეტიკაში ქარისა და მზის ელექტროსადგურების მშენებლობისთვის 460 მილიონი დოლარი დაიხარჯება. ინვესტორი თურქეთის წამყვანი კომპანიის შვილობილია, გივი კუჭავა გიამბობთ. უპრეცედენტო ინვესტიცია ენერგეტიკის სექტორში მთავრობასთან თანამშრომლობით ექსიმ ჰოლდინგის შვილობილი კომპანია აჭარ ენერჯი ქვეყნის ენერგეტიკის სექტორში ქარისა და მზის ენერგიების წარმოებისთვის 460 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციას განახორციელებს, რაც ჯამში დაახლოებით 360 მეგავატის დადგმულ სიმძლავრეს მოიცავს. პირველი პროექტები კი 2025 წელს ეტაპობრივად გაიხსნება. კომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება უპრეცედენტოდ დიდი საინვესტიციო გადაწყვეტილების შესახებ. ჩვენ დაახლოებით 360 მეგავატამდე სიმძლავრის პროექტებზე უკვე შევთანხმდით მთავრობასთან ერთად და კომპანია მიმდინარე წელს აქტიურად იწყებს 460 მილიონ დოლარიანი ინვესტიციების განხორციელებას, რაც საქართველოს ელექტროენერგიას, რა თქმა უნდა, ელექტროენერგეტიკის სექტორს შემატებს დამატებით სიმძლავრეს. უპრეცედენტო ინვესტიციის ფარგლებში დაგეგმილია ქარის ხუთი და მზის ერთი ელექტროსადგურების მშენებლობა, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც ქვეყნის ენერგეტიკული სექტორის გაძლიერებას, ასევე ამ მიმართულებით საქართველოს კონკურენტუნარიანობის გაზრდას. 360 მეგავატის სიმძლავრეს ქვეყანა რამდენიმე წელიწადში მიიღებს. დაახლოებით 360 მეგავატი შეემატება აღნიშნული Exim Holding-ის ინვესტიცია ჩვენს ქვეყანაში, რაც პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლასთან, ენერგოუსაფრთხოებასთან, ენერგოდამოუკიდებლობასთან. Exim Holding-ის მიერ მიღებული გადაწყვეტილება გაფართოებასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ საქართველოს ენერგეტიკული სივრცე გახლავთ ჯანსაღი, მოქნილი, კონკურენტუნარიანი. აჭარ ენერჯი თურქეთის ენერგეტიკულ სფეროში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ექსიმ ჯგუფის შვილობილი კომპანიაა, რომელსაც თურქეთში 800 მეგავატამდე დადგმული სიმძლავრე აქვს. საქართველოში არსებული საინვესტიციო კლიმატიდან გამომდინარე კომპანიამ ქვეყანაში ინვესტიციის განხორციელების გადაწყვეტილება მიიღო. ის საქართველოში მზისა და ქარის ენერგიის წარმოებითაა დაინტერესებული. საქართველოს ენერგეტიკის სექტორში დიდი პოტენციალია. ქვეყნის მთავრობა ნამდვილად დიდი მხარდამჭერია და ძალიან კარგ საქმეს აკეთებს. მაგალითად, უზრუნველყოფის მექანიზმი კარგი რამ არის და მსოფლიოში მსგავსის პოვნა რთულია. ჩვენ სხვა ქვეყნებშიც ვახორციელებთ კაპიტალდაბანდებას და ბიზნესს. ეს კი ნამდვილად დიდი შესაძლებლობაა და დიდი საეტაპო მოვლენაა და მის შედეგებს მალე იხილავთ. ქვეყანაში მეტი ინვესტიცია შემოვა. გვწამს საქართველოს მომავლის და მიგვაჩნია, რომ ქვეყანას დიდი პოტენციალი აქვს. აჭარ ენერჯიმ საქართველოში ბოლო წლებში ორი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა. ახალი ინვესტიციის შესახებ კი პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძისა და კომპანიის ხელმძღვანელების შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი.